სულ ფიქრობდი რა მეყიდა, ხო, ეს მერსედესიც მინდოდა, კუპე მეთქი, სპორტული მეთქი რა და აი ჩემი არჩევანი გაჩერდა ისეთ მანქანაზე, რომ აი რავი რა, ოცნება ალბათ. წამოდი, აი ნახე. ეს არის ნამდვილი მანქანა. როგორც კიდე ისე არის. მოკლედ მე წავედი მეტი არ მინდა რა. როდესაც სწორ გზაზე მიდიხარ, ოცნებები ხდება. სუპერ მანქანა. ეხლა ნათიას როგორ გაუხარდება, რო ანახებ ჩემ ავტო მანქანას. ეხლა ნათიას სიურპრიზი უნდა მოუთხოვოთ, იქ ილოდება. განახებთ მაგის რეაქციასაც. რა მაგარი მანქანა, იმენა სპორტულია რა. რაც მინდოდა მერსედესი არ კიდევ გატანა. ეგე? ვაიმე, არა ჯერ. მოგვწონს? ხო მაგარია, ჩემთვის სპორტული ხო მინდოდა? ჰა? 25,000 დოლარი. პატარა ხო უნდა იყოს სპორტული ეგრეა.